სასოფლო საკონსულტაციო სამსახური გთავაზობთ ჰოლანდიური სელექციის ელიტარული კარტოფილის სათესლე მასალას. პიკასო, არინდა, ამბიშენი, სავიოლა და ახალი ჯიში, არიზონა, ახალციხე, თამარაშვილის 29. როგორ ფიქრობთ, უნდა აღვნიშნავდეთ თუ არა საზეიმო ვითარებაში 9 მაისს? ჩვენ ისე გავიზარდეთ, რომ გამარჯვების დღე იყო და ჩვენი წყობით ვიცით, რომ უნდა ვიზეიმოთ, მაგრამ ახლა მეორე ხარისხოვანი ის არის, რომ კი დაიღუპა ხალხი, მაგრამ ყველა ბრძოლაშია დაკლებაც და სიკვდილიანობაც და ყველაფერიც, მაგრამ ახლა მაინც ისეთ ქვეყანაში ვიცხოვროთ, რომ აღარ გქონდეს საშიშროება აღარაფრისა. უნდა აღვნიშნავდეთ ნამდვილად. აი რატო ქალბატონო? და იმიტომ, რომ ფაშიზმზე გამარჯვების დღე არის. და იმიტომ, ჩვენ ქართველებიც ხო იბრძოდნენ იმ ომში და იმიტომ უნდა ვიზეიმოთ ჩვენ. ამდენი ხალხი რომ დაიღუპა, ხომ უნდა იმას ავხნათ, აღვნიშნოთ, მოვიხსენოთ ის მიცვალებულები. საზეიმო ახლა არც ისე საზეიმო არ იყო, მე მგონი ესე ახლა. ის ვინც დარჩნენ, ხო იმათაც უნდათ პატივის ცემა და რა ვიცი. ყოველ შემთხვევაში უნდა აღვნიშნოთ, რომ იმიტომ ესეთი მნიშვნელოვანი დღე, რომ ვეტერანებს ეს თავისი შრომა უნდა დაუფასოთ მაინც. აუცილებელია. საზეიმოთ უნდა აღვნიშნავდეთ? საზეიმოთ ახლა შეიძლება ეს დიდ რიტუალებით არა, მაგრამ მაინც არ უნდა დავივიწყოთ ეს დღე. რა ფიქრობთ? კი, როგორ არა? აგომში საქართველოს ხო მონაწილეობა ჰქონდა? არა. არა, არათო. ეს უბრალოდ არა. ნაციონალური ეთნოსი პროცესებია, რომლებიც შეიძლება აღვნიშნოთ და ვიზეიმოთ. არა, 8 მაისს არ უნდა ვზეიმობდეთ. Ну, ინდივიდუალურად, მაგრამ ასე ძალიან ოფიციალურად და მასშტაბურად არა. გაცილებით უკეთესი დღესასწაულებია, რომელიც შეიძლება აღვნიშნოს. გაცილებით უფრო მასშტაბურად, ვიდრე აღვნიშნოთ. რა თქმა უნდა, უნდა აღვნიშნოთ საზეიმო ვითარებაში და უფრო ძალიან დიდი იმითი რა, ორგანიზაცია უნდა იყოს ძალიან დიდი. 9 მაისი ეს მარტო იმისი კი არ არის, კაცო, რუსეთის კი არ არის, ეს ფაშიზმზე გამარჯვების დღე არის და რა თქმა უნდა, აღინიშნოს. და განსაკუთრებით უნდა იყოს აღნიშნული სტალინის დამსახურება ამ დიდ სამამულო გამარჯვებას. ალბათ უნდა აღნიშნავდეთ, იმიტომ რომ ეს არის ისტორია. და არ შეიძლება ესეთ დავიწყოთ, აი მე მაგათაც ბაბუა მყავს ომის ვეტერანი და მივესალმები იმის საერთოდ. ანუ საზეიმო ვითარებაში ხა რა თქვია, ანუ მილოცვები და როგორც ახლა ვაკის პარკში ტარდება ხოლმე ესეთი ღონისძიებები, ეგეთი კი რა თქმა უნდა. ესალმები. თუ ჩვენ 9 მაისს არ აღნიშნავთ, მაშინ ვუარყოფთ იმ ათასობით ადამიანს, რომელიც ამ ომში დაიღუპა და ეს უსამართლობა იქნება ჩემი აზრით. ნამდვილად არ უნდა აღნიშნავდეთ ამ ღონისძიებას იმის გამო, რომ სიცხვილია პირადად ჩვენ ეს ღონისძიება რომ აღვნიშნოთ. არ გეთანხმებით იმაში, რომ ეს დღე რაღაცას წარმოადგენს ჩვენთვის. კი მესმის ჩვენი პაპები, ბაბუები დაიღუპნენ, მაგრამ ამის მიუხედავად ნამდვილად ჩვენ ოკუპირებული ადგილები გვაქვს და ნამდვილად არ არის საჭირო ამ ღონისძიების აღნიშვნა.